მოგესალმებით ყველას. Მედია კავშირ ობიექტივის პირდაპირ ეთერშია გადაცემა თაობიდან თაობამდე. Სტუდიაში მუშაობს ტელეფონი უცვლელი ნომრით 2-388-105 და Skype-ი ობიექტივი ლათინური ასოებით. Ჩემო ძვირფასებო, ვიდრე მე გადაცემას დავიწყებდე, მინდა საგანგებო განცხადება გაგაცნოთ. 2013 წლის 11 აგვისტოს კვირას დღის 3 საათზე საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ქვეყნის მთავარ პროკურატურასთან მისამართი ორთაჭალა გორგასლის ქუჩა 24 არჩილ კბილაშვილისა და კონსტანტინე კუბლაშვილის გადადგომის მოთხოვნით მართავს მშვიდობიან აქციას. პატრიოტთა ალიანსი მოგიწოდებთ. შემოუერთდეთ ამ მოთხოვნას და საპროტესტო აქციას ერთ და ერთად ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ საქართველოში საბოლოოდ აღდგეს სამართლიანობა. Თქვენ ჩემმა უძვირფასესმა ტელემაყურებელმა და ასევე უძვირფასესმა რადიომსმენელმა იცით ფორმატი და შინაარსი გადაცემისა თაობიდან თაობამდე. იცით, რომ გადაცემაში მუდამ საინტერესო თემებზეა საუბარი და ეს თემები იმართება სხვადასხვა თაობებს შორის. Თუმცა ხშირად ყოფილა გამონაკლისებიც, მაგრამ დღევანდელი გამოშვება მაინც განსაკუთრებულია და ეს განსაკუთრებულობა გამოშვებაში შეიტანა გამოშვების რეჟისორმა გურამ კივილაძემ. აბა, ის შემოქმედი რისი შემოქმედია, თუ მხოლოდ წესებით იცხოვრა ამ ქვეყანაზე? Დიახ, მან წესები დაარღვია, ფორმატიც შეცვალა და მივიღეთ არაჩვეულებრივი ფორმატი, რომელიც მდგომარეობს შემდეგში. დღევანდელი გამოშვების სტუმრები არიან თითქმის ერთი თაობის წარმომადგენლები, თუმცა სხვადასხვა სფეროდან და რაც მთავარია, ამ ადამიანებს აერთიანებთ ერთი უძვირფასესი რამ: ფუძე. და ამ ფუძეს ჩიქოვანების მომღერალთა ოჯახი ჰქვია. დიახ, ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმრები ჩიქოვანების მომღერალთა ოჯახის მესამე თაობის წარმომადგენელი გახლავთ ოღონდ არასრული შემადგენლობით. Მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მოხვედით ჩემს გადაცემაში. Და დავიწყებ წარდგენით ნინო ტოროტაძე, სანდრო ტოროტაძე და გიორგი ჩიქოვანი. ჩიქოვანების ოჯახში კიდევ სამი არაჩვეულებრივი ახალგაზრდა, მათ შორის ერთი ყველაზე პატარა და ორი, რომელთა შესახებაც ჩემი სტუმრები მოგითხრობენ. მე მინდა დავიწყო იმ ერთ გიორგი, შენ ხარ ყველაზე პატარა ჩემ სტუდიაში დღეს, მაგრამ არსებობს კიდევ ერთი უფრო პატარა ჩიქოვანი, ზურიკო ჩიქოვანი. Da, მოდი, აი რატო არ მოვიდა ორი სიტყვით, და ვიცი, რომ ძალიან კარგად მღერის ზურკო ჩიქოვანი და მე ვთხოვ ჩემს კოლეგებს გაუშვან პირველი ვიდეოთ, შეიძლება. Და ჩვენ ვისაუბროთ, რატო არ წამოვიდა. მე ვიცი, დიტო მომიყვა სიუჟეტის ავტორმა, რომ უნდა ემღერა, მაგრამ რატომღაც არ იმღერა და ამ დროს მღერის, ხო? კი, თავის დონეზე მღერის, ასე რომ ვთქვა, მაგრამ ძალიან ცელქია. Ამის გაკავება არის შეუძლებელი. აქ რო წამოგვიყვანე ხე ესე ლაღად არიჯდებოდა. მე არ ვილაპარაკებდი, ამიტომაც დავტოვეთ. Ну, ზურიკო ჩემი უმცროსი ძმა არის, 15 წლით უფროსი ვარ მასზე. უკაცრავად გიორგი, ძალიან გთხოვთ ვიდეო გაუშვათ თუ შეიძლება. აი, გთხოვთ. Ну, ზურიკო და ჩემი 15 წლით უფროსი ვარ მე მასზე, რა და არ ვიმედებს ვამყარებ, რომ ალბათ ეგეც იმღერებს, გიტარას ხელს მოკიდებს. Ну, ну, наход. Амჯერად აქ ხმას მე ნაცდილობს სიმღერას თავის ესე ბავშვის სიმღერებს, ცოტა ადვილს მარტივს, მაგრამ ну, ნაინს ვცდილობთ, რომ რამენაირად თავიდანვე ბავშვობიდანვე მივაჯაჭოთ ამ სიმღერას და დავაწყებინოთ. Наход, შედეგი როგორი იქნება? ნამდვილად კარგი შედეგი იქნება, დარწმუნებული ვარ. Sandro, მოდი დავიწყოთ ახლა. თითოეული თქვენგანისგან მაინტერესებს მართლა პასუხი ამ კითხვაზე, რომელსაც ახლა მე დავსვა. მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ბაბუასთან, ზურაბ ჩიქოვანთან.
Şega parat simpera, ca să tu cani să te ajacși harta, pentru că le-ți acasă le-ți broc amorit schiuli, oră margem great, comagra. Ai Sandro, mătii David tot, şeindan da mit chiar mămi grevei, îi surtirte va pavot, nu dar aga sos folos de carca, dar nu gurkit arab da mămgăcuti le-ți schiuro bizar, da așa. Ah, adulba mătii vestis David chiar. Care care. Nu atunci când babu a stat zâlian, tinti utierteba conda, zâlian xiri, dar meda nimic ce meda, tchorob dit babu a stat sahșit snobul cobuletis cuțaze, și să vom să utiertebat zâlian gânsa trebuie de gamur ce ulu conda, dar argat maxus meda nimic asaț, rogul meda din nou de babu a ce mi Cerkid, asakšim, opim, agram, sakotare, mistrafe, bizda, surulebis, ahsulebis, muzikalul nazar, muzikalul nazar, guianobam de ugrauda. Ei, tauz, tauz, es, mudumivi, mușaoba, da, ragaț, dahveca, oltuis, kondamis, kenstrafe, da, čuens, moguicode, da, šulebis, rugoje mușaoba, čuens, tauz, igiviam, atkon, muzikalul, martulebit. Muzicalul cutrit, muzicalul ganatleba și rad să mi uret de ce mă dam, dar le didi Cvrilișei Itana, Ola Perșe, Gheorghe, mereu că răsiți, ce-l cut Gheorghe, Ola Zepatara, Gheorghe Samuizar, da, este Royal Tamport, pe el nu stă nesă, da, îmi scrie bulebiro, uite, da, da, uite, simt repis, se, babu ăsta, uite, da, mușau, bate, șesule, pa șesala. Nu, ce e nabat, colaze, ise, carda mi se rom, heri, da, muzica, uri, har, agrotul, aici, babos, special profesia. Da, mea ore profesia, mă gândesc să ne bat la psihiatrie, o babosi, da, principii ce mi arceoanic, metilat, gana piroba, im dialoge, mă rog, melicum conda, babosta, psihologia, arig, mă gândesc să ne bat ce mi profesia. Da, ძალიან ახლო ურთიერთობა მქონდა, აბსოლუტურად ნებისმიერ თემაზე შეგვეძლო შვილიშვილებს გვესაუბრა მასთან, რჩევა გვეთხოვა, ხშირად არც გვჭირდებოდა რჩევის სათხოვნელად მისვლა, თვითონ წამოიწყებდა ისეთ თემაზე საუბარს, რომელიც ჩვენთვის იმ მომენტში აქტუალური იყო და საინტერესო და ესე ვთქვათ, ვიჭერდით იმ მომენტებს, რომელიც გვაინტერესებდა და დღესაც სასარგებლოა ჩვენთვის. Აი რომელიმე თუ გახსოვს მაგალითად, აი რა თემას ეხებოდა ხოლმე, საიდან იცოდა რომ ის იმ წუთას თქვენთვის აქტუალური იყო? ზოგადად მაინც პროცხოვრების სეული გამოცდილების გაზიარება იყო ამ შემთხვევაში. Მუდმივად გვიმეორებდა ადამიანის უმთავრესი ღირებულება, რომ ადამიანთან ურთიერთობა მისთვის სიამონების მინიჭება, გაცემა, სიყვარულის სითბოსი და ეხა რომ უყურებ მის ცხოვრებას, ვაფასებ და როცა ვაფასებ, გონია რომ ჩემი აზრია, რომ შოთა რუსთაველის ცნობილი აფორიზმის რასაცა გაცემ შენია, რაც არა დაკარგულია, სწორედ ამის მიხედვით ცხოვრობდა და ასე მოღვაწეობდა მთელი ცხოვრება. გასაგებია. გიორგი, შენ დღეს უნდა იმღერო. აი ეს სიმღერე, გიტარა ვინ აგაღებინა ხელში? მოგიტყვით, არ არის პრობლემა. Ну, პირველეს ყოვლისა, ბაბუ ჩემი იყო დიდი კაცი, ასე ვთქვა, დიდარი ლექსიკით განათლებული და ზედმეც ვერავინ გაუბედავდა. Რასაც გეტყოდა, რჩევა დარიგებასთან რაიმე ნათქვამს, ну, უნდა მოგესმინა რა, სხვა გზა არ იყოს. Amcheva dar igeba și titcos aindeni minișneva iro. Mapate ce agețrebe Gheorghe. Șe ne khat kuro zemet veram ver gaubedovdav da rasat getqoda uqorad unda gego. Ai qopila shemtkhova ro ai tavistvis zala dagitanebia da ise mokceul khar rogorc babu am kitkhra tu qoveltvis imas geubneboda rogorc. Ai qopila rogora bevje. Magram tsinamdegoba ar gaqeb. Magram tsinamdeba ar miuxedevat pativis semisa da siqvarulisa. Ram jeroda misi da. Ეს გიტარა, ეს უცხო რაღაც მოხდა, ბაბუჩიმ რო გარდაიცვალა მისი დასაფლავების შემდეგ. Ანუ არ მიზიდავდა მე გიტარა, მიხედავდით იმისა, რომ მამაჩემი უკრავს გიტარაზე და ესეთი ოჯახის შვილი ვარ. არ უკრავდი გიტარაზე, არ მიზიდავდა. Და ბაბუჩიმ რო გარდაიცვალა დაახლოებით 1-4 დღის შემდეგ, უბრალოდ აი სამოწოლილი ვიყავი ლოგინზე და უცებ მომინდა გიტარის სწავლა, აი უცებ რატომ გას. Მომინდა და არავისთვის არაფერი არ მიკითხავს, არავის გარჩევა არ ამიღია, დავიწყებ და ჩემი თვითონ მასწავლებელი
Anu mi-s masăvli da. Am asta, da, uite tot visăvli. Ara vii. Imi masăvli, nu, atunci când nici imac, mama ce mi e, sau jachi și limartan, nu am bolit. Ai arvit, se da, nu te-au vrut, babu ce mi scade, ce le pismă, dar istum mi e unebota, babu ce mi e, i sau le dau, care i sau le dau, nu, categoric nu vor să nu le dau. Babu asta nu este erotic, turca ce-ți va nu opri asta. Modi ai magi se sahe, galvac de la tema, vreau te ha ceaft tot video, de ce am interviuz, Bebos interviu, da, oricât interviu, sujetul meu am zis, da, Tito, hupeni, am tot ce am tot video. Ce am copilit, hoela tu s-a parut dacă ai dat Nobel, ci cum am nevis muzical lui Ojaș. Da, oi s-a obrebit, Ojaș i s-a tăiat puțin de vâls, calbatom Ipigenia și arășitis. Calbatom Ipigenia. Tu și-ai zileva, ce te s-a obrebit, oi s-a obrebit, Ojaș i s-a șecnis istoria. Ivatanu. Atras calbatom muzator mețels, მოვაჭრე სამედიცინო ინსტიტუტში. მე და ჩემი მეუღლე ერთ კურსზე ვიყავით, ერთ ჯგუფში ვიყავით. სხვადასხვა წარმატებით მედლები ჰქონდა სკოლიდან და უგამოცდოდ მიგვიღეს იმ წელს ასე იყო. იმის შემდეგ უკვე 60 წელი გავიდა, 60 წელი, 52 თვიანით, რომ ჩვენ ერთმანეთს ვიცნობით, ერთმანეთს გავუგეთ, როგორ მოხდა, ხო იცით ეს სიყვარული რაღაცა თავისით მოდის, არ იქნება ძალად დაუტყილად არ არის. რაღაცა მოხდა. და ასე გაგრძელდა ბოლომდე. და შექმნით ოჯახი. გვანცას დაბადების შემდეგ ჩიქოვანების ოჯახში ახალი ეტაპი დაიწყო. ახალი ეტაპი დაიწყო, რომ გვანცა ჩავაყენეთ ანსამბლში. და შეფთავაზე საქართველოს ქალი იყო მაშინ ჟურნალი გამოდიოდა. ფთხოვეს ჩვენ წინადადებას გაძლევთ, რომ დაარქვა ანსამბლს გვანცა. Romelia, tu când ești la zi, da, sunt maxorul de concert. Și aveți titmis, rugit, dacă tu gamosmaze, da, ima zi, la baraka, ai sfete, bian darba și ești cu, cu diversi, ar mă tebe, gen, ești darba zi, tu le voda sa, tu ca și cu la zi, upro, darba zi, tu, ca lor mizal, Bolos, kada ides naš adres Sovjetski Sajuz, a se ti kada se majko, kvela Respublike Vidan, kvela Atomami Ure Vidanac Gida, e se piramide tipic, isi bora kvija Coba, monaci Levis, da, čel da ga panes Prelovce, Ođahi. Cukola, da, nu i pasule bi Cimgeres, kvela Tavisas, da, meri Sajuz Cimgeres. Kvela dam tavu da je sad, idi madlu vitimit, გამოაცხადეს მე რომ გთხოვთ რომ არ დაიშალოთ, დადექით ისე. ახლა ვერი რუსული მასე გეუბნებით. ისევ ისე დადექით, უნდა პატარა შესწორება შევიტანოთ. რა, ესე იგი მოვიდა ბრძანება რომ ქართული ოჯახი იმის წერვაზე მისი ნაკედება ისე იგი არ არის სამსახრელი და ჩვენ ეს გადაგვანაწილეს და რუსი მომღერალი ჩააყენეს და ის მღეროდა უკვე სამერეცკის საიუს ჩაბუდის ლიეზია ეს კი იყო. მაგრამ მოსახლეობას რა ვიცი, სადაც ვიყავით ძალიან ის კი არა ნიგლა მერცხელში ლამაზად იმღერა რუსული სიმღერა სემ და სემ კრუგომ ილია ჭავჭავაძის 150 წელს თავი იყო იქ იხდიდნენ მოსკოვში და რომ გამოვიდა ის Шапошников был гол директор, да, научиться у грузина, как надо петь русские песни. И все ламазы, да, ну, овации бы их, овации бы, я бы все, да, наверное, на крым, каны бы вры были бывают. Сам Макаре Дарбышев дали, не то, рум, тэй, оджахи, ашелим, да, видам это, я бы нах. Хочи. И скид хэсвел, а там могут бы оставить здесь, сюда. Мою родину, зурику мутха. Рогу, я рапене, я им, с чем сам шел, стоя, куда. ისე იგი დაუბრუნდები ლუკა. არ არის. აი დააბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩემო ძვირფასებო და მე ჩემმა რეჟისორმა ეხა მითხრა რა სიმბოლური დამთხვევა მოხდა. საქმე იმაში გახლავთ რომ დღეს ყოფილა ბატონი ზურაბ ჩიქოვანის დაბადების დღე. მას დღეს 80 წელი შეუსრულდებოდა. აი აი არც ვიცი უბრალოდ ახლა რა უნდა ვთქვა. მოდი პირდაპირ გავაგრძელოთ. გიორგი შენ გაჩერდი საინტერესო თემა წამოწიე. ეს ბაბუას და ეს მეგობრებთან ურთიერთობა თუ რაზე შეიძლება ხო? მოდი აი ეს გავაგრძელოთ. ხო.
და თუ რამე პრობლემა მქონდა ხოლმე, ნუ мама ჩემი რა თქმა უნდა პირველი იყო, მაგრამ მაინც მიდიოდი ბაბუაჩემთან რა. მიდიოდი და მიმყავდა მეგობრები, რომ მათაც გაეგოთ მისი შევადარიგება და ერთად უსმენდით, ლაპარაკობდით და აი თითქოს ის იმ მომენტში იყო ჩემ ხელა. ჩემნაირად საუბრობდა, ჩემ აზრებს თითქოს იკითხავდა, თვითონ რას იზალდა მეუნებოდა ჩემ ადგილზე და ნუ მეც მისნაირად მე მოქმედებდი რა შესაბამისად. Და რაც მთავარია, რაც მითხრა ცხოვრებაში ყველაფერი გამომადგა რა ამ ჯერზე. Რაღაც ეგ მაქეთ მივდივარი, სწავლა განათლება, ეხლა ნუ კი მარა მან შეუძელი და ჩავაბარე სტუდენტი გავხდი და ნახე. გილოცავ. მადლობა. Მე ვიცი რომ დედა ეკა კუპრაშვილი ძალიან კარგად მღერის, ხო? აი ბაბოსთან ერთად თუ გიმღერიათ? მამასთან ერთად რო იმღეროდით, ვერ მეპარება, მაგრამ ბაბოსთან ერთად თუ გიმღერიათ? მე, თუ მე და დედა. დედას შენ და დედა ჩემს იყო შემთხვევა, უბრალოდ. აი მუსიკოსია დედა? არა, მუსიკოსია, ხატვარი, მაგრამ უყვარს. ხო, ხატვარი, ნუ შემოქმედა ოჯახიდან ხარ? შემოქმედა, შვილი მღერის, мама მყარი და ვერი თვითონ. გასაგებია. სანდრო და ნინო, მე მინდა თქვენ დაგცოთ შემდეგი შეკითხვა. мама ანდრო არის არაჩვეულებრივი ფიზიკოსი, თუმცა წავიდა ბიზნესის სფეროში, ხო? და აი ამან გამოიწვია ის, რომ შენ დღეს, ну, აი ბიზნესის სფეროში ხარ. მაგრამ აქვე მინდა მეორე შეკითხვა მოვაყოლო და კითხო, შენ კადრს მიღმა, როდესაც ჩვენ საუბრობდით, შენ მე მითხარი, რომ მე ჩემს გარშემო სრულიად შემოქმედი მეგობრები მყავსო. და აი ეს ბიზნესისა და შემოქმედების სინთეზი როგორ ხდება შენ ცხოვრებაში და რა როლი აქვს საერთოდ სიმღერა საერთოდაც შენ მეგობრების გვერდით დგომაში? აი ეს მაინტერესებს, საერთოდ შეიძლება. ბატონო, мама ჩემს რაც შეეხება, როგორც თქვით, ფიზიკოსია. საკმაოდ წარმატებული ფიზიკოსი იყო, სანამ ანუ სხვა სფეროში მოსინჯავდა თავის ძალებს. ის ნაშრომები სხვადასხვა ქვეყნებში, მე დღეს ინტერნეტში ნახულობ ხოლმე ეს ნაშრომები, რომლებიც სხვადასხვა ავტორებთან ერთად არის დამუშავებული, დასრულებული და ამ მხრივაც მე ამაყება, რომ ეს მამის მხრიდანაც შემიძლია ასე ვთქვათ თავი მოიწონო, იამაყო. და რაც ეხება мама ჩემის გავლენას ჩემს ბიზნესის კენ გზაზე, რა თქმა უნდა გარკვეულწილად იმოქმედა ამანაც, იმიტომ რომ მაინც ბავშვი მამის მაგალითს ხშირად ბაძავს და აინტერესებს მისი, ასე ვთქვათ, მისი საქმიანობიდან გამომდინარე რაღაცა საკუთარ თავსაც უკავშირებს. თუმცა მხოლოდ ეს ინტერესი არ იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე თვითონ ამ საქმიანობამ და სფერომ თავისთავად თვითონაც დამაინტერესა. და რაც შეეხება მეგობრების, ჩემს მეგობრებს, რომელთა შორისაც ბევრნი არიან ხელოვანები, მხატვარი, მუსიკოსი, მსახიობები, არტისტები, ეს ერთი საინტერესო ისტორია გამახსენდა შენი მონათხრობიდან და იმას შემდეგ შევეხოთ, ხო? ბაბუასთან დაკავშირებით არის ის. ამ თემას, იმიტომ რომ ესეც გიორგის მიერ ნახსენ მეგობრების და ბაბუას შორის ურთიერთობას ეხება და ამ მუსიკამ, რაც ოჯახიდან, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობით გვერდო, ძალიან ბევრ ადამიანთან დამაკავშირა, ძალიან გაზარდა ჩემი სამეგობრო წრე, რომ ჩვენ ესე იგი სხვადასხვა ისეთ თავყრილობების დროს წარმოვაჩენთ ამ ჩვენს უნარს, რაც ხელოვნებასთან არის დაკავშირებული. და ეს რა, როგორც თქვენც და ყველა მიცის, ეს ხელოვნება, მუსიკა იქნება ეს სიმღერა, ძალიან საზღვრები ნამდვილად არ გააჩნია და ეს არის საერთაშორისო დონეზე. საერთაშორისო ენა, ეს და ძალიან გვეხმარება ყოველას
am contacte bistam care bistam. Casa gebia, didi matluba. Nino, me minda shen deidashulebs mesaupro, ori sitqvit dges Boris Ciqalia unda qopiliqo ubrald isit aseve biznes sferoshia, ert-erti dis shvili, anu ert-erti Eka Chikovanis shvilebse, maksaubari da samtkhovt ver moakherkha da. Ai modi zurabit da Borisits mgerian, kho? Dia kho, adrem gerot. Buka ucras gitarazes xatasharis talian argat uquars orive mgheroda buka bichunebis ansapshi mgheroda zukas mgheroda magram nu shemdeg agar gaagdzela buka gakhot khidmshenis eterti zarmatebuli mushakia eset vitsit khot zukake biznesis fakulteti daamtavra Orives uqars muzika, zalim mcidro kavshiri aqt da nu წარმოდგენილი მაქვს ერთად რომ შეიკრიბებით რა ბედნიერება და როგორ ატარებთ დროს. Მოდით ახლა კაპიტანი იფო შარშიძის სიმღერა მოისმინოთ. Თხოთ ჩართოთ ვიდეო. Махсене гамахсене სიმღერაო სიმღერმე როცა ხმობლები ცოცხლები გამახსენე გამახსენე სიცილი მათი ყველა ოქროპი და ერნაკვი მათი ძველი ყველაფერი კბილადებ ახსენდება თურმები ბადები კაცნია სეთება Gana mohone versunda erido Gamaxene gamaxene udardeli Gamaxene gamaxene deberza satsodaus ratsar davitsrebia da udamaxso მესი მადლობა კაბოტონ ითოს ასეთი არაჩვეულებრივი სიმღერისათვის ეს თავად კაბოტონი ითოს სიმღერა გახლდათ გიორგი შენ დაკავებული იყავი სხვადასხვა სპორტის სხვადასხვა სახეობებით ხო ეხლა შევჩერდეთ სათხილამურო სპორტზე და რატომ ხშირად მიგიღია მონაწილეობა მეორე ჩემპიონიც ხარ ხო მოყარულთა შორის და აი როგორ გეხმარება აი სპორტში იგივე დავშეთ სტრეს გიხსნის თუ არა იმის მუსიკის თანხლებით რამდენად უფრო ეფექტურია ვარჯიში აი სპორტის სამსახურში შენთვის პირადად ეს მაგარია ძირითადად ვარჯიშის დროს ან აი ესეთ გაზაბული სიტუაციის დროს ან ჩემპიონატი მაგან სადღაც უნდა წავიდე და უსმენ მუსიკას და ეს თითქოს მახვედრებს რომ აი გავიმარჯვე აი ეგეთი შეგრძნება მაქვს და ის უფრო თავისუფალს და ის ჭიდროს მხდის რა და ყოველთვის როცა ჩემპიონატებზე გამოვდიდი ხოლმე მეკეთა ანუ კურსასმენები და უსმენდი სიმღერას ანუ არა შეიძლება ტრადიციული არ ყოფილიყო ქართული ხალხური ან მაგრამ უცხოური ან ნებისმიერ სიმღერას ნებისმიერ რაც მე მომწონს და მეხმარება უსმენ ეს რთულ ვითარებაშიც ვაკეთებ ხოლმე იგივეს და ამ სტრეს ამ ისე რომ თქვა სეუდას ნაღულს ხსნის და მეხმარება რომ ამ მეხმარება რომ აზრი გადავიტანო სხვა თემაზე სხვა რაღაცაზე ვიფიქრო ასე რომ თქვა ჩემი ძის გამკვლელი არის რა ცხოვრებაში ეს მუსიკა და ამიტომაც უკრავ მუსიკაზე გიტარაზეც რომ უკრავ იგივე შეგრძნება მაქვს ზუსტად რა როცა ან უსმენ ან უკრავ ერთნაირად შენ მარტო გიტარაზე უკრავ თუ ფორტეპიანოზე ფორტეპიანოზე 10 წლები დამთავრებული მაქვს მაგრამ არ მეყვარდა ფორტეპიანო რა то веру исцавлен, потому что ну армизи давда да дамауцба сейчас. Маграм мецадинеовди. О, ну маграм мецадинеовди, мотхунит. Мами да чемис мотхунит, гагетот. Ну ар корс. Каши маркази асаупари. Кванца, кванца зери саупари. А, кванца зея лапараки. Кванцаси дейда, რომელიც ყოველთვის დედასავით არის. დიშილებისთვის. გასაგებია. Sandro, მოდი ვიდრე მეგობრებზე გადავიდოდეთ. აი ბიზნესში, რამდენად იგივე ბიზნეს პარტნიორებში, რამდენად გეხმარება ეს მუსიკა. შენ სხვადასხვა ეროვნების ადამიანებთან გაქვს ხო ხშირად შეხვედრები?
Cartolivtan upro adulat helgetipeba, urtertobistam areba, da, ușat simrerit, sașolubit, tu, utholub sa smotont, aici, iar mi pare baro, da, lien mătoane. Arat fond, utholub sa smotont, magram, oriuve smotont, cartul sa sta, utholub sa magram, arat fond, utholub sa sta, sari, arat ahli sa amocene, da, cansa cu trebuie să abeci lebebit. Itul tebean, emoție, bitrudzec, am, scat, kartu, ikneba iz khalkhuri, tu sa estrado, folkloru, muzika se etsnobian, ta, nu, gačni, a tkonda, amas vinasul, sindrome, sanzohort me, čerđerobit, armak, denig amot stileba, ta, den, sakmianoba, didihri sakmianoba, am sperashirum, Kitrat, am denat xirat pe care este cei mai mari. Vici, chefsul biver pira dat im situația, jocul sa este virtuos, n-am duli cartul muzica sa bei, celulane bei, rogor atsui preben, ai muzical, stum reps, toreps. Da, minda kitratul zalian did upira te sevasatles. Zogadat sakmis keteba, pentru că am am Nu, sakmia nu bas, business-ul este zalien sa ciroare, șemok medebiti. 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 Șemok Sanzogat, Snobil Pact, iar opro, Sanfratis, cu acum sunt amadgen lebiciun, hasiate, bit, beuragat, sași, gaur, tertmanet, tumsa disciplinis, tu asa zresit, sini, sa, hoela stalo, supen, am, elemente, sau sa, auzi, lebelia, armate, bisacme, nu, bisacme, disciplini, reguluba, anga, da, guian, orze, rogeti, an, samze, anga, mihuide, da, asa, tris, samu, sa, auzi, adre, da, treba, da, auzi, da, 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 Nința mașin, țara șeni special bavaxenet, da, modi, ramen intercepții, ai șeni special bidangam din are muzica, ki ar să usar terapia, magram, ar terapia, zoro, se opre, talian, dididro, tavaho, oblot, ai muzica, adamianis, horă, pașira, sa, modi, vidre, gada video de tema, sa, modi, erti video, ki de nahot, tu ani de idașule, biste, mami, idașule, biste, simre, ramide, mă vas meni, nu. Mă urăbăsta mere, David, tot ce se întâmplă, mi-a nubat sau bari, tot ce ar tot video. Thank you.
დიდი მადლობა, ეს არ იყო ბიჭების შესრულებით, ეს გახლავთ ნინოცას, ნინო ტოროტაძისა და თათა ცერცვაძეს მიერ შესრულებული. მოდი ხა რა, ვისი ნაწარმოები იყო, არანჟირება ვისი იყო? მოგვიყევით და გადავიდეთ პირდაპირ იმ თემაზე, რაც შევწყვიტეთ. დიახ, ეს გახლავთ მე კომპოზიტორ მერაბ მერაბიშვილის არანჟირება, ძალიან სახასიათო და სახალისო მელოდია, რომლის დაკვრის დროსაც მე და ჩემი მეგობარი თათა ცერცვაძე ძალიან ვერთობით და ხალისო ძალიან ხალისო. დიახ, ძალიან კარგი. მოდი ხა გადავდეთ შველის ჩემ სპეციალობაზე, აი მუსიკა ადამიანის ცხოვრებაში. ჩემი აზრი შემიძლია მოგახსენოთ ამ თემასთან დაკავშირებით და გარკვეული მეცნიერული დასკვნებით მოვიშველიო. ჩემი აზრით მუსიკა განუყოფელი ნაწილია იმისა, ვინ ვართ ჩვენ. ჩემი აზრით მუსიკა ყველა ადამიანში არის, რომ იგი ვლინდება ქცევების ჰარმონიაში, მისი ცხოვრების რიტმში, რომელსაც ადამიანი მთელი მისი ცხოვრების განმავლობაში ასრულებს. მუსიკა ალბათ ბგერა არის ერთადერთი რამ, რასაც შეუძლია ადამიანის გონების და მისი ემოციის ექსპრესია. ამავდროულად მუსიკა ეხმარება ადამიანს საკუთარი თავი აღმოაჩინოს. ალბათ ყველას ჰქონია ეს შემთხვევა, როდესაც მუსმენთ მუსიკალურ ნაწარმოებს და გარკვეული ემოციები გვიჩნდება. სწორედ აი ამ ემოციების გაცნობით ვეცნობით საკუთარ თავსაც. ჩვენს იდენტიფიკაციას ვახდენთ გარკვეულ მელოდიასთან. ყველა ადამიანს ჩემი აზრით თავისი მელოდია აქვს, რომელიც მნიშვნელოვანია. ამიტომ არის დიდი მიზიდულობა მუსიკისადმი ადამიანს, რაც გააჩნია. რაც შეეხება მეცნიერულ დასკვნებს, რიგი კვლევები არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ბავშვები, რომლებიც მუსიკას ინტენსიურად უსმენენ პატარაობის ასაკიდანვე, მათ უფრო უვითარდებათ კოგნიტური უნარები და განსაკუთრებით სირცული უნარები. ბუნებრივია კრეატიულობაც ერთ-ერთი მთავარი. ძალიან საინტერესოდ საუბრობ, არც მინდა რომ გაგაწყვეტინო, მაგრამ უნდა გაგაწყვეტინო, იმიტომ რომ გიორგისთან და გადავიდე და ძალიან უნდა ვთხოვო დაუკრას და იმღეროს. თუ სიბერე მოდი თუ ჩამოკრა ზარმა და თუ დაუბერა შემოდგომის ქარმა, რატომ მელავს გულში სიყვარულის ფერი, სიყვარულით მთვრალი ვარ და სიყვარულზე უმღერი. თეთრი დღე, შავი დღე, ვერაფერიც ვერ შავი დღე, აბა თეთრი დღე, შავი დღე, ვერაფერიც ვერ შავი დღე. ერთი გოგოს ეშხი, ერთი გოგოს დარდით, ერთი ბიჭი ისევ ქუჩა ქუჩა დადის, რატომ მელავს გულში სიყვარულის ფერი, სიყვარულით მთვრალი ვარ და სიყვარულზე უმღერი. თეთრი დღე, შავი დღე, ვერაფერიც ვერ შავი დღე, აბა თეთრი დღე, შავი დღე, ვერაფერიც ვერ შავი დღე. აღსარების ბარაც მოგცერ ისე უმისავართოთ, ისე უმისავართოთ. ბრავო გიორგი, სიტყვები არ მყოფნის, უღრმესი მადლობა. ზარია ჩვენს ეთერში და გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. Алло, გისმენთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ახალგაზრდებს
ძალიან სასიამოვნო რომ ასეთი კარგი ქართველი ახალგაზრდები გვყავს და ღმერთმა გვიმრავლოს. Da, mărti, pădărea este și șemnișnătii da galoteco. Ertet mahalgazdam brzana ro, tanda tanubi tu cuhele bze mzgavsebiian kartuele bio. Tundac punctualu robași. Mi armi darum davi mzgavsu tu cuhele bze rameși. Rați upro grmapșie vizavle. Ești tu cuhele bze, rați upro metat davam gari matam kontakti da, rați upro ahlos șevedi matam kontakti da. Kasagebi, atkoeni muzazim. Mi tu pro zalien armuzul smakit ești cuhele bze. Talbatan, zalien didi madvoba. Kasagebi, sakme imași aknat komi კარგ რაღაცაში მე მსგავსებით და დაე დავი მსგავსოთ პუნქტუალურობაში. ქა ბატონო, უღრმესი მადლობა რომ დარეკეთ, დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, მაგრამ მე ვერაფრით ვერ მივხვდი, რატომ არ უნდა დავი მსგავსოთ პუნქტუალურობაში. ეს ხომ ყოველთვის ცნობილია რომ ნუ მე ძირიან ფუძიანად ქართველი ვარ, მაგრამ ვიცი რომ სამზე რო იყო ხოლმე ნათქვამი, ზოგჯერ ოთხზე მივდიოდით. ეს ჩემი ძალიან დიდი ცუდი მხარეა, ასე ვთქვა და ეხა ნელ-ნელა გამოსწორების გზას ვადგავარ და ჩათვალეთ რომ რამდენიმე ადამიანზე იყო და თუ ამაში არ მეთანხმები და თუ თქვენს გარშემო ისეთი ადამიანები არიან, ვინც პუნქტუალურობით დაჯილდოებულები არიან, ძალიან კარგი. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ დაგვირეკეთ. Კარგი, ხოლმე ეს დროზე მიდიხარ და დათქმულ ადგილას. აბა, რა თქმა უნდა, კარგია. სანდრო, მოდი მოგვიყევი, აი ის ახალი ჩაბარებული ქონდა და ახალ მეგობრებთან ერთად ბაბოსთან რომ ახვედი კოპოლეთის ქუჩაზე და მე შენ გაგწერი. კი, ციყო პირველ კურსზე ვიყავი, როდესაც ესე გადავწყვიტეთ ბავშვებმა უბრალოდ ერთმანეთთან გაცნობდა დაახლოების მიზნით, რაღაც ესეთი ერთად შევკრებილიყავით და მე გამოვიჩინე ინიციატივა, რომ ეს მოხდარიყო ჩვენს სახლში, რომელსაც მასპინძლობის ძალიან დიდი ტრადიცია გააჩნდა და აქვს. როდესაც ჩვენ ესე ავედით სახლში ახალგაზრდები და საკმაოდ ბევრნი ვიყავით, ბაბუა ჩემი სახლში იყო, ყველანი სახლში იყვნენ. ჩვენ უბრალოდ ესე ოთახში შევედით ბუხართან, ძალიან ეს ახალგაზრდულად ყოველგვარი სხვა ესეთი დამატებების გარეშე. რაღაც პერიოდის გასვლის შემდეგ, ნუ ბაბუა ჩემმა იცის რა, ხა მასთან სახლში არიან ადამიანები, თან ბავშვები, თვითონაც პასუხისმგებლობას გრძნობს. ახალი მეგობრები, რა თქმა უნდა, უნდა რომ გაცნობოდა და მე თავიდან არ მოვიკეცი სწორად, რომ ჯობდა რომ სახელებით მაიცგა. სანდრო, მასეთი რაღაცები ყოველას შეიძლება და ყოველას შეგვშლია. მთავარია რომ ეხა იცი, რომ ეხა არ მოგწოს ის პერიოდი, ის აქციელისა. და აი ამ შუა დროს ტარებაში ვართ, ასე თქვა, შემოდის ბაბუა. და ეხა ნუ ყველა მიხვდა რომ ეს არ არის ჩეულებრივი ბაბუა, რომელიც დავშიტ ეს სახლში თავის ტელევიზორთან ზის. რაღაც არის ადამიანი, რომელსაც სხვადასხვა საქმიანობა, საზოგადო მოღვაწეობაც თავისუფლად შეეძლო, ვთქვით. და დაიწყეთ წინწყარო, ხო, რამდენი? ხო, ბაბუამ კითხა რომ აქ დავშიტ ვის შეუძლია სიმღერა, ვის შეუძლია დააკვრა და იქ ერთი გოგო გამოჩნდა, მე ბიჭი, რომელსაც დაკვრა შეეძლო. და ესეთი პატარა ანსამბლი. აქ შენი ახალი მეგობრები ყველა გემოვნებიან მუსიკას უკრავდა, უსმენდა. უსმენდა და მე ოღონდ ცოტა დაძაბული ვარ, იმიტომ რომ მაინტერესებს როგორ მოხდება ეს გაცნობა. ბაბუა ჩემს რა აზრი შეექნება ჩემს მეგობრებზე, ჩემ მეგობრებს რა აზრი დარჩება ჩემს ოჯახზე და ასე შემდეგ. იმიტომ ჯერ მათ კარგად არ ვიცნობ, ასე თქვი. ხედავ რო დაიწყეს სიმღერა, ვაკვირდები ამათ, ასე თქვი, გამომეტყველებას და რეაქციებს და რომ მოვიხედე, აი ეს სიმღერა ძალიან კარგად შეეწყო რა, ეს ხმები ძალიან კარგად მიდის, თან ეს ემოციური სიმღერა არის წინწყარო, ხო? და რომ მოვიხედე, უკვე ყოველას ეჭირა ხელში ტელეფონები კამერაზე ჩართული და უღებდნენ ამ სიტუაციას, რაც და მივხვდი რომ ძალიან კარგი რაღაც მოხდა რა, ჩემი მეგობრები, ჩემი ოჯახი რაღაცა, ანუ ისეთ მეგობრებთან მქონდა საქმე, როგორთანაც ანუ ეს ჩემი ოჯახის ინტერესები რაღაც, ჩემ ერთენაზე საუბრობთ. აქედან დასკვნა სანდრო და მე მგონი ნინოცაც და გიორგის დამთანხმებით რომ
ყველას უყვარს გემოვნებიანი მუსიკის მოსმენა. თავარია სწორად მივაწოდოთ ჩვენ უფროსებმა ახალგაზრდა თაობას, ეს გემოვნებიანი სიმღერა იქნება, მუსიკა იქნება, ლიტერატურა იქნება, მხატვრობა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Nino, როდესაც იწერდით ჩვენ და შენი მეგობარი, ჩვენ თქვარი ეკა შენიშნებს მაძლევდაო. Აი შენ და ეკა, შენი ეკას და გვანცას დამოკიდებულებაზე, მოდი ორი სიტყვით და მერე გიორგის უნდა ვთხოვო კიდე დაუკრას, თორე თავცა აღარ მჩება დრო, ისე უცებ გარბის ხოლმე. დეიდებთან ძალიან ახლოსა ვარ, იმიტომ მათ ხელში ვარ გაზდილი, ვაკეში დეიდა ჩემ განცასთან ვიზდებოდი და მართლა მეგობრები არიან, იმიტომ არა რომ თქვათ ისე არ ვამბობ, ნამდვილად შემიძლია დაველაპარაკო, ვესაუბრო, რაღაც ჩეები მომცენ, დეიდას დედისუნი აზდისო, ზუსტად ვეთანხმები ამ მოსაზრებას. ვეთანხმები ნამდვილად. აი ბიძაშვილებზე, დეიდაშვილებზე რას ვქვა? დეიდაშვილებზე სიმღერა, ეხლა უნდა გაუშვათ ვიდეო და აი ეს ვის უნდა ვუმადლოდეთ, რომ ასე კარგად მღერიან ისინი? ნუ პატარები არიან მართალია, მაგრამ მაინც ეკას, ბაბუას თუ ხო? ბაბუს ძალიან დიდი სურვილი იყო აბსოლუტურად ყველა შვილი შულს გვემღერა და ნუ ეკამაც აუბა მხარი და შეიყვანა ბიჭები გუნჩი, ბუკა ძალიან კარგად ღეროდა, ზუკაც და ეს ვიდეოც არის ბაბუას თანხლებით ფერია. დიახ, ბაბუას თანხლებით, დედის თანხლებით, რომ ეს ფანდურზე. კი, ეკას და ბაბუას თანხლებით. გთხოვთ ჩართოთ ვიდეო. Hai delia delia gana chairi delia igrada gaqrilexeb sarogar saqtati udelia tu gixinas gapatan khansnobis mitoselia aridom arasavsena guda vir mausnelia დაბერეთესი გიორგი, მოდი მამასთან შენი ურთიერთობა როგორია, რა დამოკიდებულება გაქვთ? ეხა გიგლა ისეთი ადამიანია, რომ ნუ ალბათ მეგობრული ხო უფრო? აი სიმღერა თუნდაც შენ თქვი, რომ ეხა რამდენი წელი ყავი რა მხარი წეღან გიტარაზე რომ შეხვდი? გიტარაზე. ეს მამა მარიცოდა ხო? აი რო გაიგო რა თქვა, მოდი აქედან დავიწყოთ. რო გაიგო, ეს რომ გაუხარდა რა თქმა უნდა, შემაფასა, დამაკრევინა და ძალიან მოხარული იყო, იმიტომ რომ მე ხო ეს ფარულად დავიწყეს გიტარა და არ ვიცი, არ გამოუხატავს ესე სიტყვები, დაქრთოვანება და რაღაც, მაგრამ გულში მან ძალიან გაუხარდა მითხრა მე ესე რა თქვა. მამაჩემთან ურთიერთობა, როგორი მამაშვილური რა თქმა უნდა და როგორც მეგობარი, როგორც ახლო ამხანაგი ეგეთ ურთიერთობა გვაქვს. ის სულ ვცდილობ, რომ აი მამაჩემთან ახლოს ვიყო, მისგან ავიღო ინფორმაცია, მას მიუბაზო, იმიტომ რომ ის არის ჩემი ესე რა თქვა მაგალითი და ღირსეული ადამიანი არის და მე ღირსეული ადამიანისგან მინდა რა თქმა უნდა მაგალითს აღება თან მამაჩემი. და ამასთან ერთად სიმართლე გითხრათ, მე ბაბუა ჩემს უფროსე ვერ მოვესწარი რა, ანუ ნუ ეგრე ყოფილიყავი და ამიტომაც მამაჩემი იყო სულ ჩემ გვერდი და თუ რამე ესე რა ვთქვა პრობლემა მქონდა ან რაიმე მაგდაგვარი, ცდილობდა მაქსიმალურად რომ ჩემით მომეგვარა ეს პრობლემები, თვალი გამესწორა დაპყრობებისთვის და არა ვიღაცის იმედზე რომ ყოფილიყავი და ვიღაც რომ დამხმარებოდა ამ ცხოვრებაში, უნდა რომ აი მე თვითონ და ჩემიდი და ჩემით გავაკეთო ყველაფერი. ამიტომაც მე ვთვლი რომ ძალიან გაუხარდა გიტარას რომ დავაკეთე, იმიტომ რომ ჩემი ინიციატივა იყო და მე თვითონ და არავინ არ დამხმარებია იქ.
Arsavos, când ești ademeni, vise zalian, zalian, gauharda, șerogitara, e rehezis, marica, cicovania. Poate e roca, e marica, mai e gmitul, dar mă vitsire, marica, ce mă gubare, e cicovania. Su, ima si zafta, ce mi ghiurgita, chitara se ucrasta, mă dai tu, da, marica, zalian, gauharda. Mami disa, da, disi, ucatra, ghiurgi, zaria, eterci, kisment, kisment, când pierde pe eterci, hart. Kaiti, șamem goni. Ardi, Gheorghe, gata, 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 Uitiro, gaxosco, ce mi doro, ce mi chma, picrepsi, o el tui, chintanua, chiniva, ise ise. Argoa nebeps taus gaumazar siguarus es choreba gaus visi iseu zautrevi gagits aleb gus am simgheraz gauchidi tagaha jaupu visi rom gaxos gua Dro, ce mi chma, picrepsi, ovel tuiz, șințanua, șiniva. Iseu, isei, arbitru, argoa nebeb staus, ca umaz gar siguaru, eschoureba gaus. Iseu, isei, dau trebi, Gagiți ale bucuți, am singura să gauhidi, taga hajau cu visiru. Gagsos cu ce mi dăru, ce mi chma, picrepsi, o el tu. Bravo, urmăsim madloba. Sandro, modi, șentcuim hatură, tkentan, zalian, hșirat, igribe, bian, humes, hatură, bi, literatură, bi, ojah, șiho, igribe, botnende, igribe, bian. Da, aim, tviton, șen, rogul, te-aș face, șen, smita, githon, incet, rogul, picrop, ai, muzica, rom, arhopilico, ai, leit motivi, șen, tchore, bisadam, hatro, baroc, opilico, ai, rari, șen, tchore, hatro, mesi, tchore, mama, zalian, ars, hatro, bada, nu, stiu, era, sa, ertu, colecția, ca, cum, mă, ai, modi, ham, hatro, bada, mama, ce, zalian, sunt, da, concretul, tau, și sa, oarele, Scot genre are surrealismi, romilis vara are si sete holostu zadulat gasa gepita, vsele vom osezonim, vas zalian moțus, zalian bevri nahate jauks, namșevari jauks, sese tim, tam hatroba sa ceheba, med bolus gansuk trebuit Bari mahar mai kitwa ce sa mamisi aris Gansukutrebut gamit aza Hope Eri aris Amerikali Mkhatoare Romuz namushe urubit Sdoi zalim beuri Ce mtus dek pere bit Chpile bit Da ez zingi bit gai Ase utop Ase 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 Sunt chiar veruse ne pe care concretul situația s-a dat, s-a idan amoacine, s-a dat, dar n-am dulat
Şen megorupşi ari, an ama şen asrsi. E ari, an este tia de bine. Bit, bisez uzi ari tertmanit saim, chans cat simpatie abstu xedu absta as şende cam teme bze. Zogalat raut picrop, xelun e bisez cola dargi mi-xod imisa turomeli crebuta, chans garşimo. Mai întâi să bolodeit certulși Cristos de acest adamian obițalian așez gana narian tău înti săcmian obițan gând din are de a tipajit din gând din are. Așerom fikrop igi hot robișent roșis tu așerom gulscom igi un aici de gîi. Casa de via, digi magoba. Nu te sam tu chiar, nu te sîndec videos, vei garvastre. Mă, șen are ce ori vreau tu crapta. Am chiar troba să ne dacă știi, șen cât mi-am sau băși mi-ți chiar rob, când se dau știu bicho meu de băt opragat se. Asta tu mă gdomă bia da chat varam este. Da chat, Martel gîtrua tare magram. Ce mi neuradi profesiera sau ce ai scris, nu văd să dneva. Să zălin didi șeheba magum chat reptan. Sculptorul de zâlin s-a interesat tema, mama s-a gândit că impresionismul mi-a dat supra. S-a dat chiar nebismeri dargis, tavari, mizani, s-a dat ironul tău și supleba, bismeri ceva, dar mi-a dat ceva, ce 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 Gheorghe, ozi upriani, avat eșe, că tu ai șen tu sikne, bă, dar dame sa, ho, te dam hatare, mama musicosi, nu, ki, business e, ha, gigla, magram, musicosi, ho, ai modi, erti tu tip ce, bă, da, da, ghihat e tuara, an, dita sunt cons tuara, rodis meru, ro, ai modi, da, hate, an, patara, hata, stuara. Sadam, ar fi ce, dar rog ce, bă. Ar, sadam, ud cons, bă, ucer, bă, ar fi, ar fi, ar fi, ar fi, Păi arti ce mi-a zis, de fapt arti magazinul cu asta. Ce nu vreau să-mi spun? Așa-ți mai zic, că de tine. Nu știu, eu sunt udat să spun. Tavi nu am nevoie de comerul, muzica. Muzica o provo, arti șenți, da, patara zura sa-ți fa. Da, în goni patara zura sa-ți. Ca să gebia. Ce mă zic pe sepo? Nino da Sandro Torotatebi da Gheorghe Chikovani iqnen chemi aracheulebrevis stumrebi me zalian visiamone mati stumrobit da me darzonebuli varo tkuensi siamonet me minda akve didi madloba gadaukhado chems kolegas Sandro Patarayas romelmats tkuen rats nakhet is videoebis srulat man gaaketa didi madloba tkuen imistvis ro guiqurat da guisminet didi madloba chem stumrebs mobzanebistvis da me momaval samshebatande și dobăvit ne-a hoamdis.